თებერვალში თესება, თებერვლის ბოლომდე ეცადო უნდა დათესო და მემრე ძირს უნდა გაასწორო, ზედ უნდა დათესო თესლი და ზემოდან უნდა მოაცრა ისო მსუბუქი მიწა, რომ ამოვიდეს ჩითილები. მე ასე ამ ხელები გახვდება და გადაიტან ყანაში. როდ გაიხარებს მორწყვა, უნდა იმას გახარების დროს, რომ გაიხაროს მორწყვის დროს და მერე გათოხნა უნდა პირველი და მეორე. უნდა შემოყელო, რომ გაიზარდოს ძირი, გაიკეთოს იმას შემოყელვა უნდა, ისე არ გაიზრდება და გათოხნის მერე მორწყვა აღარ ჭირდება თითქმის რა, თუ ძალიან გვალვები არ წავით. მოტეხავ, მიიტანო სადმე ისეთ ადგილზე, ცოტა ბნელ ადგილზე, არ უნდა ძალიან ნათელი ადგილი, ერთი ორი დღე გაჩერდება, რომ ის იყოს ცოტა ნაზია გასაკეთებელი, რომ არ დატყდეს. და მერე ასხამ ჩვეულებრივად ნემსით, გადაიტან ძაფზე და გასაშრობად სადმე შრალ ადგილზე შეინახავ, რომ გაშრეს. 4-5 რავის 8 ჯელაც მოიტეხება, სეზონს გააჩნია ამინც. როგორი ამინდები შეხვდება ამას? ოქტომბრამდე ნარის. კარგად უნდა გათოხნო, ბალახმა არ უნდა შეაწუხოს და თავისთავად კარგი ხარისხი მოვა, წვიმა არ უნდა მოხდეს, როცა იმას გაფინავ, რომ კარგი ხარისხი იყოს. თავისთავად ყვავის აქვს ღია ვარდისფერი ყვავილი აქვს და გაიკეთებს თეს შემოდგომით. ავიღებ იმ თესს და გაზაფხულით დავთესავ ისევ ჩემ თესლს. და მე რაღაცა გადავრგავ და რავის ჩითილებს გამოვიყვა.